მოგესალმებით მეგობრებო, დღეს სტუმრად ყავს ბატონი დიმიტრი ლორთქიფაინძე. დიტო, მოგესალმებით ჩემო კარგო, როგორ ხარ? ქრისტე აღსდგა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ულოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ყველას. დიდი მადლობა, გაიხარე. დიმიტრი, რაზე მსურს ახლა საუბარი? მოკლედ, დიდი მithქმა-მოთქმა მოყვა ქალბატონ ბოჭორიშვილის განცხადებას და როგორც ხედავ, ქართულ საზოგადოებაში პოლიტიკურ ნაწილს გულისხმობს, სხვათა შორის სამოქალაქოშიც. გაიყო აზრი. ზოგმა ჩათვალა, რომ ეს იყო ადეკვატური განცხადება, აბა სხვა რა უნდა ყოფილიყო ამ გაუგებრობაში და მეორე ნაწილმა ჩათვალა, რომ ეს იყო ფაქტობრივად გამოწვევა რუსეთის. მიუხედავად ამ 4 წლიანი ჩვენი მეტნაკლებად ნეიტრალური მდგომარეობისა, უცებ ქართულმა მხარემ თითქოს აჩვენა გამოწვევა, რომ არანაირი მოლაპარაკება, სანამ საქართველოს ტერიტორიაზე მხოლოდ ერთი რუსეთის საელჩო არ იქნება, ნუ რაც ბუნებრივია და არანაირი გარიგებები არ იქნება დღის წესრიგში, სანამ არ აღდგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. ამ განცხადებაში ბუნებრივია ჩვენს დახვდები და საქართველოს აბსოლუტური უმრავლესობა, მაგრამ აქ საუბარი არის ფორმებზე. მე ჩემს თავს უფლებას მივცემ და ჩემს განმარტებას გავაკეთებ თუ რატომ იცა საგარეო საქმეთა მინისტრმა ასე ვთქვათ, თავს უფლება, რომ აი ესეთი კვახე განცხადება გაეკეთებინა. ერთი ის, რომ ეს არის ფაქტობრივად ოცნების განცხადება, იმიტომ რომ ხა ეს ბოჭორიშვილი ბუნებრივი ერთპიროვნული ფიგურა არ არის ოცნების გუნდში, მაგრამ მე ხელმძღვანელობ იმ მონაცემებით, რაც საჯარო სივრცეშია და კერძოდ გუშინ იყო ვლადიმერ პუტინის შეხვედრა მინისტრთა კაბინეტის სხდომაზე. იქ იმყოფებოდნენ როგორც ეკონომიკური ჯგუფის, ასევე სტრატეგიული სამინისტროების ხელმძღვანელები და რასთავარია იყო ქალბატონი სილუანოვა, რომელიც ბოდიში ნაბიულინა სილუანოვი ეკონომიკის მინისტრია, რომელმაც ყველა ელოდა ყოველ შემთხვევაში რუსეთში, რომ რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებდა პრეზიდენტი და მან ესეთი განცხადება გააკეთა, რომ თითქოს შეურბილა თავად მეგა რეგულატორს ის არსებული ვითარება, რაც რუსეთშია, რომ რაღაცა სადღესასწაულო დღეები გამოვაკლო, იქ რაღაცა დაუმატა, რაღაცა მოვაკლო და ასე შემდეგ და მოკლედ იგრძნობა ის, რომ რუსეთში ყველაფერი კარგად არ არის და პრეზიდენტის რეიტინგიც გაგიკვირდება და ეცემა. მე არ ვიცი ამას ვინ ატარებს, მაგრამ რაც ქვეყნდება და რაც ხელმისაწვდომია, იმას ვამბობ და ახლა მაინტერესებს შენი რამ, ეს ხომ არ არის ზუსტად მაჯის პულზე ხელისჭერა და ქართული ხელისუფლების ზუსტად რეაგირება იმისა, რომ საერთოდ რუსეთში შეიძლება ძალიან მყიფე სიტუაციაა და რამდენად შეიძლება ჩვენ მათ ვენდოთ, ან საერთოდ ხელშეკრულება გავაფორმოთ, ან საერთოდ თანამშრომლობაზე წავიდეთ და ასე შემდეგ. მე ძალიან მაინტერესებს შენი აზრი, შენ გამოცდილი პოლიტიკოსი ხარ, პარლამენტის დეპუტატი იყავი, რუსეთთან გარკვეულწილად ურთიერთობა ჰქონდა ადრე და მითხარი, რას ფიქრობ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? მოდი დავიწყოთ ჯერ იქიდან, რასთანაც მე მაქვს პირადად შეხება ბოლო 7 წელია. მოგესალმებათ, რომ ქართულ-რუსული ურთიერთობის კონტექსტში მაქვს, ასე ვთქვათ, პატივი წარმოვადგენდე სახალხო დიპლომატიურ პლატფორმას და 7 წლის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი რგვალი მაგიდის მათ შორის თანაორგანიზატორი გახდით, როგორც საქართველოში, ისე ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. და ერთ-ერთი მონაწილე და ორგანიზატორი გახლავართ დღემდე კავკასიური დიალოგის, რომელიც ყოველწლიურად იმართება როგორც სამეცნიერო ანალიტიკური კონფერენცია და რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ხოლმე რაღაც რეალური იმპულსების განსაზღვრის თვალსაზრისით. მაგრამ მინდა გითხრათ სრულად ახალი ამბავი, რომელიც რამოდენიმე დღის წინ მოხდა. მე 14-15 აპრილს მონაწილეობა უნდა მიმეღო რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი სტრუქტურული ქვედანაყოფის მიერ დაგეგმილ ფორუმში, რომელიც გულისხმობდა ბრიქსის ფარგლებში საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის გაერთიანების შექმნას და ამ თვალსაზრისით გამომდინარე იქიდან, რომ ბრიქსის ფორმატი საქართველოსთვის მოგეხსენებათ ფორმალურად არ არსებობს, მაგრამ მეორეს მხრივ, როდესაც საქართველოსთან კონკრეტული წარმომადგენლის მიწვევა ხდება ამ ისტორიულ ფორმატში,
რომლის მსგავსი პრეცედენტი აქამდე არ ყოფილა, რა თქმა უნდა, თავის მხრივ იყო ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც პრეცედენტი. ნიკა ამას ხაზი მინდა გავუსვა. და წარმოიდგინეთ, აი ამ ღონისძიებაზე, აი ამ ფორუმზე მივიღე მოწვევა ჯერ კიდევ დეკემბრის თვეში, ანუ დეკემბრიდან მიდიოდა სამზადისი, თვითმფრინავის ბილეთებით შეძენილი იყო. ყველა ესე ვთქვათ, დღის წესრიგი განსაზღვრული იყო ფორუმის და ერთი დღით ადრე მომივიდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ფორუმის ორგანიზატორები თავს იკავებენ, ნახეთ, ხაზი მინდა გავუსვა ამას ახლა რასაც ვიტყვი. არამეგობრულად განწყობილი ქვეყნებიდან დელეგატების მოწვევას. ეს რამდენი დღის ამბავია დიტო? ეს არის აი ზუსტად აღდგომის ღამის დადგომამდე 4 საათით ადრე გაკეთებული განცხადება. მე შემიძლია წარმოგიდგინო ყველა ის დოკუმენტი, მათ შორის ჩემი მოწვევა, ბილეთები, ყველაფერი რაც კი იყო გამზადებული და პირველად აი ამ 7 წლის განმავლობაში წასასვლელად გამზადებულს, ვთქვათ, წევრს აი ამ ფორუმისას მომივიდა ინფორმაცია, რომ რუსეთი აღარ იწვევს, ანუ კონკრეტული ორგანიზატორები აღარ იწვევენ არამეგობრულად განწყობილი ქვეყნების წარმომადგენლებს. ეს იყო სილის გაწუნა, პირდაპირ გეუბნებით. მე ამასთან დაკავშირებით მივწერე წერილი რუსეთის ფედერაციის ინტერესთა სექციის ხელმძღვანელს ბატონ ოლისოვს, დმიტრი ალექსანდროვიჩს, რომელმაც გაკვირვებულმა მიპასუხა, რომ თქვენ ხომ იცით ბატონო დიმიტრი, ჩემზე უკეთ, რომ საქართველო არ არის არამეგობარ ქვეყანათა ჩამონათვალში. რომ საქართველო არც არასდროს შეუყვანია რუსეთს ამ ქვეყნების ჩამონათვალში. რა თქმა უნდა, მე ძალიან კარგად ვიცი. მაგრამ მე ისიც ძალიან კარგად გავინახე, რომ მარია ზახაროვას მიერ გუშინ გაკეთებული განცხადებამდე რამდენიმე დღით ადრე მე უკვე შემეზღუდა ფორუმში მონაწილეობა. ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი, მინდა გითხრათ. აქ ლაპარაკი ჩემს პიროვნებაზე არ არის ბუნებრივია. აქ არის საუბარი ტენდენციაზე, ერთგვარ რეაქციაზე საქართველოს გარშემო მიმდინარე იმ პროცესებთან დაკავშირებით, რომელშიც, როგორც ფართო კონტექსტში, ქალბატონი მაკა ბოჭორიშვილის აი ეს მოქმედებები, განცხადებები, თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ატროფირებული ჟენევის ფორმატი კვლავ უნდა რჩებოდეს, თურმე არაფრის მქმნელი და მკვდრაჩობილი ფორმატი უნდა რჩებოდეს ერთადერთ წყაროდ გზად და საშუალებად რუსეთთან კომუნიკაციისა, რაც სიცილის მომგვრელია ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ვხედავთ და ვხვდებით, რომ შვეიცარია, რომელიც მართლა არის არამეგობარ ქვეყანათა ჩამონათვალში, ერთ-ერთი არანაკლებ დაპირისპირებულია, ვიდრე ვთქვათ, იგივე ევროკავშირის წარმომადგენელი, ის ძირითადი სახელმწიფოები, რომლებიც ღიად უპირისპირდებიან რუსეთსა რა. და ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ მაშინ, როდესაც რუსეთი არც საქართველოს, არც მოლდოვას, არც ნებისმიერი პოსტსაბჭოური ქვეყნის ინტეგრირებას ევროკავშირში არასოდეს არ უწევდა წინააღმდეგობას, დღეს აი ესეთი რიტორიკა მარია ზახაროვასი განპირობებულია ერთი გარემოებით. 56 სახელმწიფოდან, რომლებიც თავისი ნაერთი ბიუჯეტით უპირისპირდებიან რუსეთს, დღევანდელ დღეს თავარი ბირთვი ამ დაპირისპირებულ სახელმწიფოთა არის ევროკავშირის წამყვანი ქვეყნები. მათ შორის ის ქვეყანაც, რომელიც ევროკავშირიდან ფორმალურად გასულია, მაგრამ ერთ-ერთი ავანგარდია, ერთ-ერთ ავანგარდში დგას, ასე ვთქვათ, რუსეთის წინააღმდეგ ომის დაფინანსებისა გულისხმობ ბრიტანეთს ბუნებრივია. ასე რომ მე რაც გითხარით, ეს არის ყველაფერი უტყუარ მტკიცებულებებზე დაყრდნობით, ერთგვარი ექსკლუზივიც გამომევიდა, იმიტომ რომ ეს არც გუშინ მithქვამს ბატონი გურამ ნიკოლაიშვილთან ეთერში, იმიტომ რომ სხვა ფორმატი იყო, სხვა მიმართულება იყო, სხვა პრიორიტეტი იყო. თქვენთან, თქვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, თავისუფლებას მივცემ და აი ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გავაკეთებ იმ ანალიზს, რასაც ვაკეთებ. დიახ, მე მიმაჩნია, რომ რუსეთში ძალიან
განსხვავებული დამოკიდებულება გაჩნდა საქართველოსთან მიმართებით. ნახეთ, ძალიან ბევრი ნიშანი მეტყველებს იმასთან დაკავშირებით, რომ ქართულ რეალურ პოლიტიკაში რაღაც ხდება. რაღაც ხდება ისეთი, რაც თუნდაც იმ დროს, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი ოსებს უხდიდა ბოდიშს, არ იყო ასე თქვათ გათვალისწინებული, ჩაფიქრებული და მოკლევადიან პერსპექტივაში გააზრებული. რასთან გვაქვს საქმე? მაშინ, როდესაც იგივე ქალბატონი თია წულუკიანი დუმს, თქვენ ხედავთ, რომ წულუკიანი არსად არ ჩდება. აი, მთელი ამ თვეების განმავლობაში ერთადერთ გადაცემაში გამოჩნდა ტელეკომპანია იმედზე. თქვენ ხედავთ, რომ თია წულუკიანის კომისია, რომელიც თავისი არსით უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური დაკვერთვის იყო და განზომილება მას ნამდვილად გააჩნდა გეოპოლიტიკური. რატომ? იმიტომ, რომ ეს იყო საბაზისო დოკუმენტი, რომელზე დაპრტნობიდაც უნდა მომზადებულიყო საკონსტიტუციო სარჩელი, რომლითაც საკონსტიტუციო სასამართლოს იგივე კონსტიტუციაზე ზედამხედველ მთავარ მაკონტროლებელ და არა მართლმსაჯულების აღმასრულებელ ორგანოს უნდა გამოეტანა ერთადერთი გადაწყვეტილება. ეს უნდა ყოფილიყო გადაწყვეტილება, რომელიც დაეყრდნობოდა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის მოქმედებას დროში და სივრცეში პირთაწრის მიმართ საქართველოს კონსტიტუციასთან მიმართებით. და ჩვენ ყველანი კარგად დავინახავდით, რომ წულუკიანის მიერ დადებული დასკვნა საკმარისზე მეტი საფუძველი იქნებოდა იმისა, რომ დაპირებული პოლიტიკური და სამართლებრივი, არ მინდა დავაშორო ერთმანეთს ამ შემთხვევაში, პროცედურები დენაციფიკაციისა, ანუ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის, როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირის, ასევე ცალკე კონკრეტული პიროვნებებისა იქნებოდა მთავარი განხილვის საგანი და მოხდებოდა მათი სრული დისკვალიფიკაცია საჯარო პოლიტიკიდან. ნიკა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ნახეთ. მომენტი, რომელიც ჩემი აზრით და მე ახლა ნახევარი სიმართლის სათქმელად არც თქვენთან არ დავჯდები და არც არავისთან, ისედაც ხედავთ კარგად, რომ სამთავრობო ტელევიზიებში საერთოდ ამომაკვეთინეს ფეხი და აგერ ჯორჯიან ტაიმშიც ამომაკვეთინეს ფეხი. თითქოს მე YouTube-მა დამბლოკა და ეგ არის მიზეზი. რჩება სალტე, რჩებით თქვენ და რჩება ობიექტივის კონკრეტული გადაცემები ქალბატონ ნინო რატიშვილთან და ბატონ გურამ ნიკოლაიშვილთან. ბოდიში რომ ახლა აი ამაზე ვაცდენ ჩემ მაყურებლის ყურადღებას, მაგრამ ეს უნდა მეთქვა. უნდა მეთქვა, იმიტომ რომ არის სიტუაციები, არის ანალიზი, რომელიც კონიუნქტურის ინტერესებიდან გამომდინარე არ გამომდინარეობს თავის მხრივ. და საჭიროებს ანალიზს, საჭიროებს ხმამაღლად თქმას. იმიტომ რომ ეს არის ტენდენცია. ეს არის ერთგვარი ინდიკატორიც თუ გნებავთ იმისა, თუ რა გველის ხვალდაზე ხომ არ არის სახეზე გლობალური პოლიტიკური ვაჭრობა საქართველოს ინტერესებით. მოდით პირდაპირ ვთქვათ. ხომ არ ხდება ვაჭრობა გლობალური პოლიტიკური ინტერესის დასაკმაყოფილებლად და მიზნის მისაღწევად საქართველოს სუვერენიტეტით. მოდით დავაკონკრეტოთ. ხომ არ მივდივართ მეორე დიდწრეზე კოჰაბიტაციის. ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ არაფერი ეთყობა ამ 9 გეი პოლიტიკური პარტიის ლიდერს სადისკვალიფიკაციოდ გამზადებულისა. ჩვენივრად დაირაზმნენ ახლა და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც მიბრძანდებიან. ჩვენივრად მიიღეს დაფინანსება თუნდაც 2024 წლის არჩევნების წინ მოგეხსენებათ 40 მილიონი ლარის ლეგალურად ჩასხმას საარჩევნო პროცესში გვარამიანს როგორც უყვარს გამოთქმა ჩასხმის, ფინანსების ჩასხმის. საიდან მიიღო მან ეს უფლება? საიდან მოიზიდა გვარამიან 40 მილიონი? როდესაც გამჭვირვალობის კანონი უკვე ამოქმედებული იყო და როდესაც ფარა უკვე ამოქმედებული იყო და დღეს მას დაემატა უკვე კანონი გრანტების შესახებ, რომელშიც შევიდა კიდევ უფრო გამამკაცრებელი ნორმები. მაგრამ ეს ნორმები უკვე მანამდე იყო გამკაცრებული და არანაირი გზა საშუალება
იმისა, რომ ვინმეს 40 მილიონი ლეგალური ფული მოეტანა მოსახლეობის შემოწირულობის გარეშე, ხო? ამას გვეუბნება ჩვენის კანონი, რომ გარედან დაფინანსება კატეგორიულად გამორიცხულია. მაგრამ ხომ შეძლო გვარამიამეს. ეს 9 პოლიტიკური, გეი პოლიტიკური პარტია, მე ამას ხას უსვამ, იმიტომ ეს ის პარტიებია, რომლებმაც 2021 წლის მაისის თვეში ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩების თვალწინ ხელი მოაწერეს გეი მემორანდუმს. იკა გეი მემორანდუმში კი ეწერა, რომ ისინი პასუხისმგებლობას იღებდნენ იმაზე, რომ მომავალი საკანონმდებლო ბაზა მთლიანად დაეთმობოდა ადამიანის უფლებების დაცვის ჭრილში, სწორედ LGBT პროპაგანდის განვითარებას ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ვისთან გვაქვს საქმე? ჩვენ საქმე გვაქვს ლიბერალურ ინტერნაციონალთან. ანუ ყველაზე დაუძინებელ მტერთან საქართველოს. და მათ უკან არსებულ ძალებს, რომლებიც დიდი ხანია ებრძვიან ივანიშვილს პერსონალურად. და არ იყო ის ფარსი და არ იყო ის დადგმული ნამდვილად, როდესაც კრედიტ სვისმა დაუყადაღა იქ რამოდენიმე ასეული მილიონი, 650 მილიონი თუ ასე შემდეგ. და როდესაც მისი პერსონალური ბანკირი ჟენევის ცენტრალურ პარკში ერთ-ერთ ხეზე იპოვეს ჩამოგიდებული. ვერთმა შეიწყალოს მისი სული. გასაგებია, რომ აქ ძალიან სერიოზული დრამა გათამაშდა. გათამაშდა იმისთვის, რომ ივანიშვილისთვის ესწავლებინათ ჭკუა. და გასაგებია და მადლობა მას იმისთვის, რომ მან ძალიან მდგრადად გაუძლო მაშინ ამ ყველაფერს. მაგრამ რა ხდება ახლა? მე არ ვიცი, ფიციმწამს და ბოლო მაკვირვებს. იყო კონკრეტული ინდიკატორები ჩემთვის ჩართული, რომლის ამოქმედება უნდა ყოფილიყო უტყუარი მტკიცებულება იმისა, თუ საით მივდივართ. და რა იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, ამოცანა? ჩვენი ამოცანა იყო კავკასია ცენტრულობა. ჩვენი ამოცანა იყო სუვერენიტეტის ზრდა, რომელსაც დღესაც მიდის აპელირება ქართულ ოცნებაში. ჩვენი ამოცანა იყო მრავალვექტორულობა. ჩვენი ამოცანა იყო ერთისფრით დასავლეთთან საქმიანი ურთიერთობების და პოლიტიკური ურთიერთობების შენარჩუნება, მაგრამ მეორეს მხრივ საერთაშორისო ურთიერთობათა ისეთ სისტემაში ჩართვა, რომელიც გლობალურ ევრაზიულ სისტემას გულისხმობს. ეს იყო გაგრძელება იმ პოლიტიკისა, რომელსაც ჩვენ გეოეკონომიკა კარნახობდა. როდესაც ჩვენ შუა დერეფანში ავირჩიეთ ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური აქტორის როლი. როდესაც ერთმანეთს დავაკავშირეთ ჩინეთი და ევროპა. როდესაც ავიღეთ გარკვეული ვალდებულება იმისა და მზაობა გამოვთქვით, რომ ყოფილიყავით ჩრდილოეთ სამხრეთის დამაკავშირებელ მაგისტრალზე ასევე სასარგებლო როლისა და ფუნქციის შემსრულებელი. და რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს დავაკავშირეთ სრულიად ლოგიკურად საქართველოს უმთავრესი გამოწვევის ვთქვათ, მიმართ გამკლავებას, რაც არის ჩვენთვის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. დევნილთა უკან დაბრუნება. ნურავის დაავიწყდება და მე ჩემ რუს კოლეგებს ყველგან და ყოველთვის ვეუბნები. თქვენ ვერ დამისახელებთ პრეცედენტს, როდესაც უმცირესობა კონკრეტული ტერიტორიული ანკლავიდან განდევნა უმრავლესობა. და რა თქმა უნდა, ამ ამოცანის ამონახსნი და მისი გასაღები არის რუსეთში. არანაირი ორიგინალური არ ვიქნები ამ შემთხვევაში, თუ ამას ვიტყოდი. და ძალიან კარგი იყო, როდესაც ჩვენ ბელარუსი ჩავხვდეთ ამ პროცესში. როდესაც ბელარუსიდან წამოვიდა ძალიან სერიოზული სიგნალები ამასთან დაკავშირებით. როდესაც რუსეთი დათანხმდა, რომ 3+3 ფორმატში თავად ყოფილიყო საქართველოს მომწვევი სოხუმისა და ცხინვალის გარეშე, რაც ავტომატურად გულისხმობდა რუსეთის მიერ იმ სტატუს კვოს აღიარებას საქართველოში, რომელიც თავის მხრივ საერთაშორისო სამართლებრივ დონეზე იქნა გაეროს მიერ მიღებული და დამტკიცებული 1991 წელს. თავად ის ფაქტი, რომ 2018 წელს ჩვენ და ბელარუსმა დავდეთ ყოვლის მომცველი სავაჭრო ეკონომიკური, პოლიტიკური და დიპლომატიური ურთიერთობა და რომლითაც ბელარუსმა აღიარა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და პატივისცა მას ამ აღიარებით. მაშინ, როდესაც ბელარუსი თავად იყო სამოკავშირეო რეჟიმში, ასე ვთქვათ, რუსეთთან, ანუ სამოკავშირო სახელმწიფო იყო რუსეთთან, რომელსაც უკვე ჰარმონიზებული კანონმდებლობა გააჩნია საგადასახადო სფეროში, საბაჟო სფეროში და ასე შემდეგ, ეს იყო თუ არა ირიბი აღიარება რუსეთის მხრიდან, მინიმუმ თვალის დახუჭვის პოლიტიკა
საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხთან დაკავშირებით. იყო თუ არა მიღწეული სწორედ სახალხო დიპლომატიის რანგში, მე ამ შემთხვევაში თავს არ ვიქებ, მაგრამ ერთი აგური მეც მაქვს ამ 7 წლის განმავლობაში დადებული იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა რეფერენდუმის მცდელობა ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული ავტონომიური რესპუბლიკის ოლქის ტერიტორიაზე იქნა ჩაგდებული რუსეთისვე მიერ. რომ ამითი რუსეთი მის მიერ განხორციელებული ოკუპაციის სამართლებრივ ბუნებას აყენებდა კითხვის ნიშნის ქვეშ საქართველოს მხარის ინტერესებიდან გამომდინარე. იძლეოდა რა შანსს იმისას, რომ სწორად ყოფილიყო ეს ყველაფერი გამოყენებული ჩვენს მიერ. სად არის ჩვენი მოქნილი პოლიტიკა, ნიკა? აგერ ბატონი ილხამ ალიევი სტუმრობდა საქართველოს ცოტა ხნის წინ. უმნიშვნელოვანესი აქტი იქნა განხორციელებული, მინდა გითხრათ. სახელმწიფოს ლიდერის მიერ, რომელსაც თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთთან ძალიან დაეძაბა ვითარება, რუსეთის საჰაერო სივრცეში ჩამოგდებული აზერბაიჯანული სამგზავრო თვითმფრინავის გამო, რა დროსაც მან უკან არ დაიხია და უკიდურესად დაძაბა საქმე რუსეთთან, მიუხედავად ამისა, სტრატეგიული ქარტია, რომელიც გაფორმებული იქნა აზერბაიჯანსა და რუსეთს შორის, დღემდე ძალაში და მოქმედებაში. ეს ის ალიევია, რომელიც ამავე დროს მიდის და ტრამპს ართმევს ხელს და ტრიპის გეოეკონომიკურ დერეფანთან დაკავშირებით იღებს ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ სარგებელს. ბატონო, ზანგეზურს გულისხმობ, ხო? ზანგეზურს გულისხმობ, უნებრივია. ეს ის ალიევია, რომელიც რუსეთთან და ამერიკასთან თანაბრად ახერხებს ამის თქმა მინდა ზუსტად ურთიერთობას თავისი ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე. ეს ის ალიევია, რომელიც მიუხედავად დრამატულად დაძაბული ვითარებისა ირანთან კრიტიკულ სიტუაციაში, ყველაზე ტრაგიკულ დღეებში ირანისთვის, როდესაც 165 გოგონა ერთ სკოლაში ააფეთქეს ერთ დღესა და ერთ წამს ამერიკული ტომოჰავკით, ახერხებს მივიდეს ირანის საელჩოში სამზიმრის წერილით. ახერხებს მეტიც გაუგზავნოს ჰუმანიტარული დახმარება ირანს. ეს ის ალიევია, რომელიც გუშინ მამასისხლად გადაკიდებულ სომხეთთან აგვარებს დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას უმაღლეს რანგში. ეს ის ალიევია, რომელიც სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობას ამყარებს სომხეთთან, რომელიც მრავალი ათეული წლის განმავლობაში უკვე ასე ვთქვათ, ჩაშლილი პროცესი და განვლილი ეტაპი იყო და იწყებს მასთან ცხოველ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს. სარკინიგზო მონაკვეთების ამოქმედებით საქართველოს გავლით ამ ეტაპს. მაგრამ ეს ის ალიევია, რომელიც 4 ხელის პრინციპით მოქმედებს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აზერბაიჯანი, რომელიც არასდროს ყოფილა ჩვენი რეგიონის ლიდერი, იყოს ლიდერი ლიდერთა შორის. იყოს მთავარი ჰაბი და მთავარი დისპეჩერი, როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური პროცესების სამართავად. და სად ვართ ამ დროს ჩვენ? სად ვართ ამ დროს ჩვენ? რისი მძევლები ვხდებით საერთოდ? ხელისუფლება საერთოდ ცალკეა, ნახეთ, ცალკე ორბიტაზე ტრიალებს. ჩვენ ვარსებობთ უცხერით ხელისუფლებას და ვერაფერი ვერ გაგვიგია. ან ჩვენი საგარეო პრიორიტეტი რა არის? ან სოციალური პოლიტიკის თავარი პრიორიტეტი რა არის? ან სამართლებრივი სახელმწიფო კონსტიტუციაში მე-6 მუხლით რატო გვაქვს აღიარებული? რაშია ეს ყველაფერი? არც სამართლებრივობა რაში მდგომარეობს, ან სოციალურობა რაში მდგომარეობს. როდესაც სასურსათო ინფლაცია ჭამს ქვეყნის მკვიდრი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის ჯიბეს. როდესაც 820,000 ბენეფიციარი, რომელიც თავისი შემოსავლის სახით იღებს საარსებო რეალური მინიმუმის 1/3-ს. იმედის თვალით შესწერის ხელისუფლებას, რომ რაღაცა პოლიტიკას მაინც გაატარებს. თუნდაც მრავალშვილიანი დედები, თუნდაც მრავალშვილიანი ოჯახები ზოგადად, რომლებიც ამაოდ ელიან რაიმე ტიპის დემოგრაფიულ გარღვევას ქვეყანაში საკანონმდებლო დონეზე. 820,000 კაცი არის დახმარების მომხმარებელი? არა, 820,000 ადამიანი არის საპენსიო შემწეობის მიმღები. ეს უზარმაზარი ციფრია.
ეს იმ პირობებში, როდესაც ბოლო წელს 6000 ადამიანით მეტი გარდაიცვალა, ვიდრე დაიბადა და ეს ციფრიც პროგრესირებს გარდაცვლილთა მიმართულებით. მე წელიწადში ნიკა 5 წელიწადში 22821 ბავშვს შეუწყდა საქართველოში მოსწავლის სტატუსი. ოჯახის წევრებთან ერთად საზღვარგარეთ გადასახლების ფაქტთან დაკავშირებით. 22800 მეტ ბავშვს. ეს არის სახელმწიფო სტატისტიკის დეპარტამენტიდან ამოღებული ცნობა. ეს არის რეალური ინფორმაცია. რომელზეც ძალიან ბევრი ზედნაშენი ინფორმაციის მიღება შეგვიძლია. და ვარაუდი იმისა, საით მივდივართ, ზეგ მაზეგ. და რისი იმედია ქართულ ოცნებას? რისი იმედია ქართულ ოცნებას? თუ ისინი არ აღასრულებენ დენაციფიკაციის მიცემულ პირობას, მაშინ გამოდის ისინი ხელისუფლებაში დასარჩენად კი არ ემზადებიან. ბრჭყალებში ღირსეული ოპოზიციური ნიშის დასაკავებლად ემზადებიან. და მაშინ გამოდის, რომ ეს ბრძოლულად მარცხის აღიარება და კაპიტულაცია უკვე დღესვე. მაშინ გამოდის, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები სრულიად ახლო მომავალში შეიძლება ჩატარდეს. ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ დღეს, მე არ ვიცი ბატონი ირაკლი კობახიძის განცხადება მართალი გითხრათ ძალიან გამიგვირდა. სტამბოლში გაკეთებულ განცხადებას გულისხმობ, როდესაც ერდოგანი მოიხსენია მსოფლიო ლიდერად, როგორც თავარ HR-ად, ანუ საკადრო პოლიტიკის ლიდერად, რომელიც ირჩევს საურთიერთობოდ ლიდერებს. ეს რა თამაშია არ მესმის. რუსეთისთვის სრულიად ზურგი შექცევა და ბოჭორიშვილის დღევანდელი განცხადება ამისი ნათელი დადასტურება. თურმე საგარეო უწყების პირველი პირის განცხადებით, რუსეთთან ისედაც არსებობს კულუარული ურთიერთობები. ალბათ ჩვენ გულისხმობს ხალხს, რომელმაც მართლა ხელი-ხელ დაკაპიცებულები მოძრაობ დავდივართ, რაღაცა ფორმატებს ვქმნით, გვალმაგიდებს ვქმნით, იმისთვის რომ არ გაცივდეს კერია, ასე ვთქვათ. ნაკვერჩხალი არ ჩაქრეს, რომ ცეცხლის ანთება იქნეს შესაძლებელი. თურმე ამით კმაყოფილდება საგარეო უწყება სახალხო დიპლომატიის არსებობით. და იმით კიდევ რომ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები გვაქვს რუსეთთან. იმ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებში ხვედრითი წილი ბევრი პარლამენტარისა, რომელიც ექსკლუზივებს ფლობს რუსეთის ფედერაციიდან ამა თუ იმ მნიშვნელოვანი საქონლის შემოტანისა რუსეთიდან საქართველოში, ესეც ეთყობა ამ კულუარული ურთიერთობის ერთ-ერთი ქვეტექსტია, რომელსაც გულისხმობს ქალბატონი მაკა ბოჭორიშვილი. ეს დაცინვა, ეს მთელი ერის მასშტაბად დაგდება. ეს არასერიოზული ამბავია. თითო, მე ჩვენ ეთერის მიღმაც ვისაუბრეთ, სანამ ამ გადაცემას ჩავწერდი და ვიცი როგორი მომენტი მაქვს ახლა? ოცნების ადვოკატად უნდა გამოვიდე. როგორ ფიქრობ ახლა? რამდენად ლოგიკურია წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინ 4 წელი ფაქტობრივად რუსეთის მიმართ არანაირ სასანქციო პოლიტიკაში ჩართვაზე უარის თქმა, ერთი და მეორე ის რომ სახალხო დიპლომატიას არ ეწინააღმდეგობოდნენ. შესაძლოა ხელს ვერ უწყობდნენ, იმიტომ რომ მაინც ხელისუფლებაა და არ უნდოდა თავის ხელწერას ამე დატყობილიყო, მაგრამ სახალხო დიპლომატიაზე არ აქვს საუბარი. მიმოსვლა იყო იქ ალბათ აფხაზეთს გულისხმობდნენ, ცხინვალს გულისხმობდნენ და ასე შემდეგ. მაგრამ აი წარმოიდგინე 4 წლის მერე რატომაც გამოდის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომ ამბობს, რომ ჟენევის ფორმატი და პლუს არანაირი ნეიტრალიტეტი. და მე მაინც პირველ ჩვენებას ვაწვევი. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ქართული ოცნება ხელმძღვანელობს ზუსტად იმ ვითარებიდან, რა ვითარებაც არის ჩვენ სამეზობლოში. და კონკრეტულად ისევ და ისევ რუსეთის შიდა პრობლემებს და რუსეთის გადაუწყვეტელობას. ფრონტის ხაზი რო დადგა თვეზე მეტია, ყველამ ვიცით. მე ხა პროპაგანდისტურ რუსულ არხებს არ გულისხმობ. მეორე ის რომ
ფინანსური პრობლემები, რეიტინგის ვარდნა, მედია ბლოკადას უწყობს ფაქტობრივად თავად იმაში სახელმწიფოში, მე და შენ ამაზე ვისაუბრეთ და ამის ფონზე არ გეჩვენება, რომ ოცნების ესე ვთქვათ, უკვე ფრთხილი, თუნდაც მოდი ესე დავარქვათ, დისტანცირებული დამოკიდებულება რუსეთის მიმართ, რომ ეს ზუსტად ის არის, რაც რეალობამ შექმნა. და არა ის იმიტომ, რომ უბრალოდ კლინჩში შედიან. მაშინ ის 4 წელი რა იყო? რატო ვიყავით ნეიტრალური პოზიციაც? შეიძლება გაგცე პასუხი. ხო. ძალიან კარგად ჩამოყალიბებული შეკითხვაა, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მოდი მივყვეთ თანმიმდევრულად. შენ ახსენე 4 წელი, ხო? ანუ ახალი შესაძლებლობების ფანჯრები, რომელიც გაიხსნა საქართველოსთვის. 22-ს გულისხმობ რა? ეკონომიკურ ასპექტში, დიახ, მას შემდეგ, რაც ის არ ჩაება შემოთავაზებულ პირობებში ყოფილიყო დასავლეთის მოკავშირე რუსეთის წინააღმდეგ მთელი რიგი მიმართულებებით. და ელემენტარულად არ გაიხსნა მეორე ფრონტი რუსეთის წინააღმდეგ და რა მიიღო ამაში საქართველოს? უამრავი დივიდენდი მიიღო. სწორედ ამან გაუხსნა საქართველოს შესაძლებლობა გამختარიყო სამხრეთი დერეფნის აქტიური მონაწილე. მანამდე ერთადერთი გზა სამხრეთ დერეფანი საერთოდ არ არსებობდა. ერთადერთი გზა ჩინეთის დამაკავშირებელი ევროპასთან გადიოდა რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. შემდგომში უკრაინით და უკრაინის შემდგომ, რა თქმა უნდა, ევროპა და ყველა ის სახელმწიფო, რომელიც ამ სიკეთის ბენეფიციარი იყო, ასე ვთქვათ, ჩინეთთან ვაჭრობას გულისხმობს. რა მოხდა 2022-დან შეიცვალა ეს ყველაფერი, ბევრს არც კი ეგონა რომ ეს ყველაფერი მოხდებოდა, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ მთავრობის ძალიან გაბედული, სწორი, პრაგმატული მოქმედებების სერიამ განაპირობა ის, რომ საქართველოს მიიღო თავისი წარმოუდგენლად მაღალი ბენეფიტი. ეს როგორც ეკონომიკურ ასპექტში, ისე წმინდა პოლიტიკურ ასპექტში, იმიტომ რომ საქართველოს გახდა ჩინეთის სტრატეგიული მოკავშირე. ეს არ იყო ძალიან, ასე ვთქვათ, ნაკლებ მნიშვნელოვანი, ვიდრე ის, რომ საქართველოს მოიპოვა მთავარი კომუნიკატორის როლი ჩინეთ-ევროპას შორის ვაჭრობაში. რომ საქართველოს აღადგინა ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც აქამდე ასე ვთქვათ, მოქმედობის გამო სწორედ ამ ფუნქციას აკლებდა საქართველოს. და საქართველოს ეს ყველაფერი შეძლო. მეტიც საქართველოს რუსეთთან მიმართებითაც გაზარდა სავაჭრო ეკონომიკური ბრუნვა. ადამიანური რესურსები, კაპიტალი, საქონლის ბრუნვა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იყო წინაპირობა იმისა, რომ ნელ-ნელა უნდა მომწიფებულიყო გარკვეული ფორმატი ურთიერთობისთვის. მე შემთხვევით კი არ გიხსენეთ თქვენ ბელარუსი. აბა გაიხსენეთ რომელი წელი დაგისახელეთ ბელარუსთან ყოვლის მომცველი სავაჭრო ეკონომიკური და პოლიტიკური ურთიერთობების დაწყებისა. ეს არის 2018 წელი, არც თუ ისე შორეული პერიოდია ეს. თითქმის 8 წელი გადის მას შემდეგ. მაგრამ ეს 8 წელი არაფერია, რა თქმა უნდა, ისტორიული პროცესისთვის. თუმცა მეორე მხრივ ძალიან კარგი დროა იმისთვის, რომ ჩვენ ამ ხნის განმავლობაში მიგვეღო გარკვეული გადაწყვეტილებები უარი არ გვეთქვა დიპლომატიურ პროცესზე. ჩვენ დიპლომატიაზე უარი ვთქვით, ნიკოლოზ. დიპლომატიაზე უარი თქმა კი რეალურ პოლიტიკას ძალიან აზარალებს. იმიტომ რომ დიპლომატია ვინმე სალანძღავი სიტყვა ხომ არ გონია, დამაკნინებელი ხომ არ გონია, ქვეყნისთვის დამამცირებელი ხომ არ გონია. დიპლომატია სწორედ დაპირისპირებულ მხარესთან გამოიყენება და მასთან გამოყენების ხელოვნებაა ის უარესიდან უკეთესისკენ სიტუაციისა და საქმის მოტრიალების მიზნით. და ჩვენ რამდენი რამ გქონდა რუსეთთან გასარკვევი, დასალაგებელი და მოსალაპარაკებელი. და ამისთვის ჩვენ მინსკის ფორმატის შეგვეძლო გამოგვეყენებინა. ამისთვის ჩვენ თავისუფლად შეგვეძლო, რომ ჟენევის უკტრაჩობილი ფორმატი, რომელმაც არაფერი მოიტანა პრაღის ფორმატთან ერთად, რომ შეგვექმნა ჩვენი დღის წესრიგი და გვეთქვა, როდესაც რუსეთს ვეუბნეოდით და დანარჩენ 5 სახელმწიფოს ვეუბნეოდით უარს 3+3 ფორმატში მონაწილეობაზე, გახსოვთ თქვენ აქაც რამხელა სკანდალები აგორდა. ანუ ნახეთ ქრონოლოგიურად დავაკავშიროთ. 2018-ში ჩვენ შევდივართ ბელარუსთან ყოვლის მომცველ სავაჭრო ეკონომიკურ პოლიტიკურ ურთიერთობებში
ვაწერთ ხელს უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს, რომელიც მათ შორის სპეცსამსახურების დონეზე ინფორმაციის მიღების, დამუშავებისა და გაცვლის საკითხსაც კი გულისხმობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოებაა, მინდა გითხრათ. შემდგომში 2021 წელს ცხადდება აზერბაიჯანისა და თურქეთის მიერ, რომელსაც რუსეთი ყისიერად უერთდება 3+3 ფორმატის შემუშავების იდეა, რომელიც რეალურად თურქეთიდან მოდიოდა და აზერბაიჯანში მოხდა ამისი რუპორირება პირველად და ბატონი ზალკალიანის მიერ დაცდენა, განთქმა ასე ვთქვათ, რომ არ შეიძლება საქართველოს დააკლდეს იმ პროცესებს, რომელშიც მათ შორის საქართველოზე შეიძლება მიმდინარეობდეს გარკვეული ტიპის მოლაპარაკებები მის სამეზობლო ქვეყნებს შორისო. სწორია, იმიტომ რომ შენ თუ არ ახარ მრგვალი მაგიდის მონაწილე სუბიექტი, შენ შეიძლება აღმოჩნდე იმავე მრგვალ მაგიდაზე განსაკუთრებული მოწვეული სტუმრებისთვის მენიუს სახით განსახილველი, ასე ვთქვათ, გარემოება. იმიტომ რომ როდემდე შეიძლება შენ უარს ამბობდეს შენს ორგანულ ინტერესზე. არა ბატონო, მე თქვენთან რამე საქმეა. არა ბატონო, როგორ გეკადრებათ, მე ჩემი პრობლემები მაქვს გადასაწყვეტი. რა მინდა მე მრგვალ მაგიდაზე თქვენთან? აგერ ოკუპირებულია ჩემი ტერიტორიები, სანამ დეოკუპაცია არ მოხდება, მე არაფერი მესაქმება რეგიონალური თანამშრომლობის ფორმატში. დაახლოებით ეს არის, ხო, ძალიან რო უტრირება მოვახდინოთ ამ ყველაფერს. და ვცადეთ და შევქმნით დიალოგის ფორმატი. ნახეთ, საქართველოს აღმოსავლეთ ცოდნეების, ასე ვთქვათ, ძალიან ძლიერი ინსტიტუციური გამოცდილება გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებაზე. უამრავი ძალიან სერიოზული დიპლომატი გვყავს, რომლებიც დღეს არიან, ვთქვათ, დამსახურებულ პენსიაში გასულები, მაგრამ ეს არ ნიშნავს მათი შრომის ნაყოფიერების სიმწირეს. მე ამით მხოლოდ იმის ხაზგასმა მინდა, რომ მაშინ როცა თურქეთიც, რუსეთიც, ირანიც დიპლომატიურ მისიებს და დიპლომატიური მისიის წარმომადგენელ სუბიექტებს, რომლებიც გავიდნენ პენსიაში, იყენებს უკვე მათ როგორც სათათბირო ორგანოს. მაგალითად, გორჩაკოვის ფონდი, რომელიც ბევრმა იცის საქართველოში უკვე გარემოებათა გამო, არის სწორედ ის ძირითადი სათათბირო ორგანო, რომელიც ანალიტიკური ცენტრის მოვალეობას ასრულებს საგარეო საქმეთა და სამინისტროსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საქმეებზე, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მისაღებად. ჩვენ გვყავს ესეთი სათათბირო ორგანო? არა გვყავს. ვინ იღებს გადაწყვეტილებებს? ვინ უწერს გადაწყვეტილებებს ქალბატონ მაკაბოჭორიშვილს? საიდან იღებს ის ამ დირექტივებს? და ეგ მივადექით ყველაზე მთავარ საკითხს. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ რამდენადაც მნიშვნელოვანია აზერბაიჯანთან და სომხეთთან ჩვენი ამიერკავკასიური სამხმოვანების აღდგენა. გრიშაშვილის ლექსის არ იყოს, გუშინაც მოვიტანეს მაგალითი. ბაქო, თბილისი და ერევანი რა კარგი თქმაა, რა დიდებულიო. მართლაც უნიკალური ინტელიგენცია ყავს სამივე ქალაქს და მთლიანად ქვეყნები ყოველთვის ტრადიციული მეგობრობის ტალღაზე იყვნენ მომართული. და დღეს როგორც არასდროს მიუხედავად იმისა, რომ ასეთი შესაძლებლობის ფაქტის წინაშე ვდგევართ, რომ აღვადგინოთ სამთაშორის კავშირი და აგერ ჩამოვიდა ბატონი ილხამ ალიევი, მაგრამ მეორეს მხრივ რამდენადაც მნიშვნელოვანი და ღრმად საპატივცემულო ფიგურაა ბატონი ალიევი, არ დაგვავიწყდეს, რომ ის გაცილებით დიდი ორგანული მოკავშირეა თურქეთისა და მის ინტერესების გამტარია, ვიდრე იგივე საქართველოს ინტერესების გამთვალისწინებელი. და ამაში არაფერი არ არის გასაკვირი. მაგრამ თუ იმასაც წარმოვიდგენთ ბატონო ნიკა, რომ თურქეთი თავის მხრივ არის საცეცი დიდი ბრიტანეთის ნეოიმპერიალისტური ზრახვებისა, რომლის ფარგლებშიც თურქეთს მიცემული აქვს უფლება საკუთარი გეოპოლიტიკა აწარმოოს მთლიან დიდ რეგიონში, როგორც დიდ ახლო აღმოსავლეთში, ასევე შუა აზიაში, მაშინ ჩვენ ძალიან კარგად დავინახავთ, თუ რა დაპირისპირების ობიექტი შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოს. რა ქვეყნებს შორის დაპირისპირების. და ამ ტრანზიტულობის თვისებებს თუ არ გავითვალისწინებთ, პირდაპირ დავინახავთ, რომ ბრიტანეთსა და რუსეთს შორის არსებული მორიგი ძალიან დიდი დაპირისპირების ქვეშ მოყოლილი მსხვერპლის სუბიექტი შეიძლება ვიყოთ. დიტო, კვლავ ვადვოკატობ.
არ უშვებ იმას, რომ ჩვენების მხრიდან იყო მცდელობა. რახან ეს არასაჯარო, არაპოლიტიკურ სივრცეში უნდა ყოფილიყო ამ ურთიერთობების დალაგება. როგორ ფიქრობ? ჩვენები ამ 4 წლის თავზე ელემენტარულად აი წმინდა პრაგმატული ანალიზის საფუძველზე, აი წმინდა წყლის რაციონალურ შედეგზე ორიენტირებული ხელისუფლება 4 წლის თავზე როცა აი ესეთ ნეიტრალურ პოზიციას იკავებ რუსეთის ფედერაციის მიმართ. როგორ შეიძლება რომ პარალელურად არ კონდეს საუბარი, იმიტომ რომ შესაბამისი ნაბიჯის მოლოდინში უნდა იყოს ყველა ნორმალური სახელმწიფოს ხელმძღვანელი. და როგორ არ დაუშვებ იმას, რომ უბრალოდ რუსეთიდან არ მოდიოდა რაღაცა ადეკვატური. არ უშვებ. და გეტყვით რა. აი ძალიან არ უშვებ და რატომ გეტყვით? პირველ რიგში ისევ და ისევ მივხედოთ რეალურ დიპლომატიას, რომელიც ქვეყნებს შორის მინიმუმ უნდა აგვარებდეს მსგავს ტიპის გაუგებრობებს. და როდესაც შენ დიპლომატიური ურთიერთობები არ გაგაჩნია ქვეყანასთან, მაგრამ ინტერესთა სექცია გაგაჩნია და იმ ინტერესთა სექციაში შენ დიპლომატს არ უშვებ, ბატონ მერკვილაძეს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ვინ არის მითხარი რა. ხო, წლების განმავლობაში იყო არა დიპლომატი ჩვენი სექციის მეთაური რუსეთში. რომელსაც არავითარი მონაწილეობა არანაირ დიპლომატიურ პოლიტიკურ პროცესში საერთოდ არ მიუღია. ეს იყო ნომინალური ფიგურა, რომელიც ქართულმა საგარეო უწყებამ დასვა მოსკოვში და რომელთანაც მე პირადად არასდროს მქონია ურთიერთობა და არჩევ რომელიმე კოლეგას, ვისთანაც ერთად მე სხვადასხვა კონფერენციებზე დავდივარ, იმიტომ რომ ეს ადამიანი შორს იდგა საერთოდ ასეთი ინტერესისგან, რომ პოლიტიკურ დიპლომატიურ პროცესში მიიღო მონაწილეობა დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობის პირობებში, ხო? ნომინალურ ვარიანტში გულისხმობ მე. როგორიც არის მაგალითად მრგვალი მაგი და ქართულ-რუსული დიალოგის სახით. როგორიც არის მრგვალი მაგი და ახალგაზრდული ფორუმის სახით. როგორიც არის მრგვალი მაგი და დიალოგისა მომავლის სახელით. როგორიც არის მრგვალი მაგი და კავკასიური დიალოგის სახელით. იქ საქართველოს ასე ვთქვათ, ინტერესების წარმომადგენელი სექციის ხელმძღვანელი არასდროს იღებდა მონაწილეობას. ხო და ეშმაკი ხო დეტალებშია და მე ხო თქვენ რასაც მეკითხებით, ეს ხომ საჭიროებს არგუმენტირებულ პასუხს და არა ემოციურ პასუხს, ხო? და ერთ-ერთი არგუმენტი ეს მომყავს მე ზუსტად. რომ მე რო ინტერესი დამენახა, ეს ინტერესი უნდა ყოფილიყო გამოხატული იმ კვალიფიციური კადრის მოწინავე ხაზზე გაშვებით, რომლიდანაც უნდა მიიღო შემდგომში პასუხი. რატომ არ ჯდება, ან თუ აპირებს დაჯდომას როდის და რა დღის წესრიგით. მაგრამ ეს საერთოდ ამოვარტყელი იყო კონტექსტიდან. თქვენით როგორი მომენტია? ამიტომ, როდესაც ჩვენ ამ კითხვას ვსვავთ და მეც მინდა ვიყო, მეც მინდა ყოფილიყავი და მეც სიამოვნებით ვიქნები ადვოკატი ხელისუფლების. ამ შემთხვევაში მადლობა თქვენ ამ ფორმატისთვის, რომ ჩვენ ამ ოპონირებით ვცდილობთ, რომ გამოვხატოთ, გამოვკვეთოთ ის რეალიები, რომლის შემდგომში თუნდაც დაძლევის შესაძლებლობა უნდა გქონდეს ქვეყანას, ხო? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ კარგად ხედავთ, რომ ყველაფერი მიდიოდა გარკვეული ფრთხილი დღის წესრიგით. მაგრამ დღეს რაღაცა გვეთყობა, რომ რაღაცა მკვეთრ ნაბიჯებს ვდგავთ. და მე რითაც დავიწყე ეს გადაცემა, რომ მე მეთქვა უარი ფორუმში მონაწილეობაზე იმ მიზეზი და მიზეზსა მნიშვნელობა. რომ არამეგობრული ქვეყნის წარმომადგენლების მიღებას არ აპირებენ ფორუმზე. და კრებსითად საქართველოს მხოლოდ საქართველოზე არ იყო ლაპარაკი. სხვა ქვეყნებზეც იყო ლაპარაკი. რომლესაც მანამდე იწვევდნენ. იმიტომ რომ სადამკვირვებლო მისიაში ნიკა ეს პრეზიდენტის არჩევნები როცა იყო 2024 წლის 15 მარტს რუსეთში. მე მაშინ გავხდით დამკვირვებელი. საერთაშორისო დამკვირვებლის მისიით ვიყავი მოსკოვში მივლინებული როგორც აკრედიტირებული წარმომადგენელი საერთაშორისო დამკვირვებლის სახით. და მაშინ ჩემთან ერთად იყვნენ ჯგუფში გერმანელები, იტალიელები, ფრანგები, ესპანელები, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სინტია ონილი, რომელიც ჩემი მეგობარია. და აი ის ჯგუფი, საერთაშორისო სადამკვირვებლო ჯგუფი, მათ შორის იმ ქვეყნებიდან, რომლებიც დღეს არიან კვეთრად გამოხატულ არამეგობრული სტატუსით ურთიერთობაში რუსეთთან, მათზე ითქვა უარი. მაგრამ საქართველოს ასეთ ქვეყანათა ჩამონათვალში არ შედიოდა. და ესეც მიგვაწევეს, ანუ მიგვაკერეს, ასე ვთქვათ, არამეგობრულობა.
არის აქტი? არის. მე ვთვლი, რომ ეს არის პოლიტიკური აქტი. არის გამაფრთხილებელი? არის გამაფრთხილებელი. არის სასიგნალო, არის სასიგნალო. ეს თუ მარია ზახაროვას დონეზე დარჩა, დიტო არ აუშავს, მაგრამ თუ ეს შეულებრივად სისტემაში აიყვანეს, გამოდის, რომ იმპორტირებულ პროდუქტებზე უკვე სხვა ფასი იქნება, ხო, ენერგომატარებლებზე და რამეზე. შენ თუ ახლა შეხედეთ ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, ნამდვილად ჩახედული ვარ მაგ ციფრებში. რუსეთმა შარშან მიიღო რეკორდული მოსავალი ხორბლის, მარცვლეულის, მარტო ხორბლის არა, მარცვლეული კულტურების. 135 მილიონი ტონა. და თქვენ იცით, რომ ხორბლის კულტურით ვაჭრობის საკითხი ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა საგარეო ურთიერთობებში რუსეთისთვის. აწესებს კვოტებს, აწესებს პრეფერენციებს, არის გარკვეული მიმართულება, მაგალითად აფრიკის კონტინენტს რუსეთმა შარშან ძალიან დიდი პრეფერენცია გაუწია ეკონომიკური და ამ პრეფერენციის ქვეშ მოვყევით ჩვენც. ჯერ წმინდა ხორბლის იმპორტის სახით საქართველოში, ხოლო შემდგომ უკვე ფქვილის იმპორტის სახით. როგორ ფიქრობთ, რამდენი პროცენტით მარაგდება რუსეთის ფედერაციიდან საქართველო? საინტერესოა. 95.3%. ჯამური? ჯამური იმპორტი. წლიური მიღება, მოხმარება ხორბლეული კულტურისა და თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღიური ნორმა 1200 ტონის ფარგლებშია. ხო, ყოველდღიურად უზარმაზარი რაოდენობა მოიხმარება ხორბლის. ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში პოპულაციიდან გამომდინარე. და აი ამ საერთო მოცულობის 95.3% ჩვენ დამოკიდებული ვართ რუსეთზე. ხორცეული, როგორც ღორის ხორცი, ისე საქონლის ხორცი. უდიდესი წილი, მათ შორის ღორი 100% შემოდის რუსეთიდან. და სხვა ძალიან ბევრი არასასურსათო დანიშნულების პროდუქცია, რომელიც ასევე რუსეთიდან დაქვემდებარებულია იმპორტის რეჟიმებს. და ჩვენ ამას ნორმად ვთვლით. მე მენიშნა ერთი რამ. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლებისთვის იყო ერთგვარი ნიშანი. შენ კარგად იცი პაშინიანის ვიზიტი მოსკოვში. და იქ რაც წესი და რიგით ეთერს მიღმა ხდება, საუბრის დიდი ნაწილი მოხდა ეთერში. როგორ თხოვდა პუტინი ჩამოყალიბდი, აირჩია მხარე. მარტივად რომ თქო, ეს იყო ფაქტობრივად, მეტი სხვა იქ არაფერი არ ყოფილა. ეს იყო დიახ. ხო, კამერის მიღმა კიდე რა იყო, კიდე ღმერთმა უწყეს. და მთავარი ხაზი იყო, მთავარი მომენტი იყო ის, რომ ევროკავშირის წევრობა არის გამომრიცხავი გარემოება რუსეთთან ურთიერთობის აღდგენის. აი, წარმოიდგინე, ახლა ეს ხდება სადღაც 10 დღით ადრე, ვიდრე ჩვენ ორ სახელმწიფოს შორის ეს კულუარული ბრძოლა დაიწყო, თუ ამას ასე შევაფასებთ. აი, როგორ ფიქრობ ახლა, შეიძლება ჩამოთვალე სახელმწიფოზე ასეთი დამოკიდებულება. დამოკიდებულება იმისა, რომ ფაქტობრივად ხარე თუ არა, სულ ცოტა ნეიტრალური პოზიცია მაინც უნდა დაიჭირო და არც ორგანიზაციაში არ უნდა გაწევრიანდე. და ამ ყველაფრის მერე ოცნება მაინც მიდის ამ გამწვევებაზე, როცა შეიძლება აი ამ ყველაფერს თუ რუსეთმა ეს მექანიზმები ჩართო, ჭყალებში იმიტომ ამყავს, რომ ეს ჰიპოთეტაა, ეს ჰიპოთეტურად საუბრობ. ეს ხო ხელისუფლებისთვის იქნება წარმოუდგენლად არამონგებიანი კი არა, დრამატულად წამგებიანი. და რატო უნდა წავიდეს ამაზე, ეს არ მესმის. რატო? შენ როგორ ფიქრობ? მე ხა უკვე მესამეჯერ ვადვოკატობ. კი ბატონო, მოდით ახლა უფრო გავაღრმავოთ მაშინ ჩვენი არგუმენტების რაოდენობაც. ხო, შინაარსობრივი რო გამოვიდეს და არა ტრაფარეტული. ხო, შინაარსობრივი ცხადია, შინაარსობრივი. თქვენ გამორიცხავთ, რომ ხელისუფლება შეიძლება ტოტალურად დაშანტაჟებულია გლობალური დასავლეთის მიერ? და მე ამ შემთხვევაში აქ ბიზინა ივანიშვილის დაყადაღებულ 653 მილიონ დოლარს აღგულისხმობ ჟენევის ბანკში. თუმცა ესეც საკმარისად მნიშვნელოვანი არგუმენტია იმისთვის, რომ მოხდეს გარკვეული ბერკეტების გამოყენება პირის მიმართ, რომელიც Forbes-ის, ასე ვთქვათ, კლასიფიკაციაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან ადგილს ყოველთვის იკავებდა. მე ამ შემთხვევაში გულისხმობ სხვა კატეგორიის შანტაჟებს, რომელიც წინასწარ ინსპირაციის გზით მოხდა და რომელმაც ძალიან ნეგატიური შედეგი გამოიღო
როგორც ბატონი ბიზნესისთვის, ისე ქართული ოცნებისთვის. და მე კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა გუშინ თქვი ბატონ გურამ ნიკოლაიშვილთან ამასთან დაკავშირებით და თქვენთან მინდა გავიმეორო ეს საკითხი. თქვენ როგორ ფიქრობთ? საქართველოს სამხედრო სამრეწველო კომპლექსში ორი უცხოელი დირექტორის შემოყვანა სრულიად საიდუმლო საქმიანობაზე დაშვების გზით. მე ამ შემთხვევაში გულისხმობ ორ ისრაელის მოქალაქეს, ბატონ მოშე ოზის და ბატონ იოჰანან ელიგულას. 2021 წელს ორი ებრაელი ბიზნესმენი საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ბატონმა ბურჭულაძე და უშიშროების მინისტრმა ბატონმა ლილუაშვილმა პრემიერ-მინისტრის ღარიბაშვილის თანხმობით შემოიყვანეს საქართველოს სამხედრო სამრეწველო საიდუმლო კომპლექსის მართვაში ქართულ დირექტორთან ერთად, ბატონ ალავიძესთან ერთად. ანუ სამი დირექტორიდან ორი იყო ებრაელი დირექტორი, ისრაელის მოქალაქე და ერთი იყო ქართველი მოქალაქე. ამის შემდეგ გადის რაიმე რაღაც გარკვეული პერიოდი და 2024 წლის 15 აპრილს ჩვენ გებულობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა საგამოძიებო ორგანოებმა დააკავეს იოჰანან ელიგულა თავის შვილთან დავითთან ერთად და ბრალად წაუყენეს მექსიკურ ნარკოკარტელებთან თანამშრომლობა და მათთვის შეიარაღების გადმოცემის დაპირება ერთ-ერთი სახელმწიფოდან, რომელშიც ბატონი ელიგულა იკავებდა მნიშვნელოვან ადგილს სამხედრო სამრეწველო კომპლექსში ამ ქვეყნისა. გასაგებია, რომ საქართველოს ეხება ეს საკითხი. და რომ საკონტროლო შესყიდვა 690,000 დოლარის სახით, ეს ყველაფერი ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის ოფიციალურ ვებგვერდზეა გამოქვეყნებული, ნიკოლოზ. ამას მე კი არ ვიგონებ საიდანღაც. ამას უკავშირებ და ლოგიკური კავშირი და ჯაჭვი ამ ლოგიკური დაკავშირებადობისა არის სურათი, რომელზეც ჩვენ უნდა მივიდეთ, თქვენ ადვოკატირება გაუწიოთ, ხოლო მე ასე თქვა სახელმწიფო ბრალდების პოზიციას დავიჭერ ხალხის სახელით ამ შემთხვევაში, ვინც ჩვენ ამ შემთხვევაში გვისმენს და ამ ლოგიკაში მოვხვება. პიროვნებას აკავებენ თავის შვილთან ერთად, კითხავენ და პიროვნება აცხადებს, რომ ის ერთ-ერთი ქვეყნიდან მზად იყო გადაეცა ჰაერი მიწა ტიპის რაკეტები, კონვენციური შეიარაღების გარკვეული ამუნიცია FBR-ის აგენტებისთვის, რომლებიც შენიღბულნი იყვნენ ლეგენდით, რომ ვითომ იყვნენ კარტელის წარმომადგენლები. ნახეთ, აქ არის ორი ვერსია. ერთი, რომ ვინმე წუწკი იოჰანან ელიგულა წავიდა ამ ნაბიჯზე თავისი პირადი გამორჩენის მიზნით, ხოლო მეორე, რომ ის ჩაგვიდეს ჩვენ საქართველოში. თავიდანვე იმისთვის, რომ შემდგომში ბიძინა ივანიშვილისთვის ეთქვათ, ბატონო ბიძინა, თქვენს მიერ მოწვეული დირექტორები და თქვენივე სამხედრო სამრეწველო კომპლექსი ემსახურება ტერორიზმს, აფინანსებს კარტელებს, რომლებსაც ამერიკის შეერთებული შტატებმა გამოუცხადა, ნამდვილად გამოუცხადა დიდი კონვენციური ომი, ისე რომ მთელი ფრეგატები და ფლოტილიები გამოიყენა მოგეხსენებათ, სანამ ვენესუელას სპეცოპერაცია დაიწყებოდა, მანამდე მოხდა ეს ლოკალური თავდასხმები ამ და დღემდე გრძელდება და ტრამპმა აღნიშნა კიდეც 98%-ით აღკვეთეთო ნარკო ტრაფიკიო, ესე იგი ოკეანის და ზღვების გამოყენებით ამერიკის კონტინენტზე შესაღწევად. და ჩვენ ამ შარში ვართ ამ დროს გახვეულები. და ელიგულას მიმართ განაჩენი არ დამდგარა ჯერ. დაუკვირდით, ჩვენ ხომ არ ვიცით იქ ფარული დაკითხვის ოქმებში რა ჩვენებები აქვს მიცემული. რა ფიგურანტები არიან ბურჭულაძე, ლილუაშვილი, ღარიბაშვილი, აი მთელი ამ ავანტიურისა, რაშიც ჩართულია ეს ებრაელი ბიზნესმენი. ჩვენ ხომ არ ვიცით რეალურად რა ხდება აქ, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ თავდაცვის მინისტრიც, უშიშროების მინისტრიც და ეს პრემიერ-მინისტრიც ვინ ჩვენ ჩამოვთვალეთ. სხედან ციხეში. როგორც სწორედ აი ამ სიტუაციის მძევლები, აგერ ხუდუშაუს ჩაუტარეს, გაუკეთეს, ქვია, საპროცესო შეთანხმება. და მიუხედავად იმისა, რომ ნებისმიერი თანხის გადახდაზე მზად იყო ბურჭულაძე, მას არ უკეთებენ.
ჩვენ ხედავთ, მოდით ეს პატარა ნიუანსია, მაგრამ დედუქციას გავყვეთ ბოლომდე. რა დამამცირებელ ფორმებში მოხდა დაპატიმრება ბურჯულაძის, რვაშვილის მამა არ დაგავიწყდეთ. ფეხი მოტეხეს კაც დაკავების მომენტში. ხოლო ლილუაშვილი სამარაჯამოდ დაამცირეს, როდესაც ბრალი წაუყენეს კოლცენტრების ორგანიზებასა და ლობირებაში. როდესაც ბრალი წაუყენეს საბავშვო ბაღების რაციონის მითვისებაში. გესმით თქვენ? ისე რომ აქ პრეზუმპცია უდანაშაულობისა აპრიორი არ იყო დაცული. ანუ უმციმესი ბრალდებები გააჟღერეს, რომელიც მორალურად სპობს ადამიანს პირველ რიგში. ეს განაჩენები დამთავრდება, ეს ყველაფერი მივიწყებას მიეცემა, მაგრამ ბრალის ფორმულირება არასოდეს არ მიეცემა. თქვენით არსებობს ისეთი ტიპის დანაშაული, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ მეხსიერება საზოგადოების არის მოკლე, როგორც პოლიტიკური განსაზღვრება გვაუწყებს, არის მომენტები, რომელსაც არ ივიწყებს საზოგადოება. და ალბათ უშუალობის მინისტრის ნამოქმედარი, რომელიც თავიდანვე გაჟღერდა როგორც დრამატული დანაშაული, ასე იქნება მიცემული, არ იქნება მიცემული დავიწყებას. რატომ მოხდა ეს? რატომ მოხდა მათი ჯერ ასეთი დამამცირებელი ფორმებით დაკავება და შემდგომში ყველანაირი უარი საპროცესო შეთანხმებებთან დაკავშირებით? იმიტომ კი ხომ არა, რომ ისინი პარალელურ რეჟიმში უნდა ელოდნენ ელიგულას მიმართ დასაყენებელ განაჩენს შეერთებულ შტატებში. და ჩვენ არ ვიცით ლილუაშვილმა რა ინფორმაცია ჩაიტანა შეერთებულ შტატებში, როდესაც გადადგა უშუალობის მინისტრის პოსტიდან და უარი თქვა რეგიონალური სამინისტროს პირველ პირად გამწესებას. გახსოვთ თქვენ ეს ძალიან კარგად. და თავისი დის მოსანახულებლად გაემართა შეერთებულ შტატებში. ეს იყო ოფიციალური ვერსია, ლეგენდა. მაგრამ იქ რბის შეხვდა, რატო შეხვდა, რა ასე ვთქვათ, საკითხის დასარეგულირებლად შეხვდა, რა ინფორმაცია მიაწოდა ბოლოს და ბოლოს. ჩვენ ხომ არ ვიცით. ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან სერიოზული არგუმენტებია იმისთვის, რომ მივარაუდოთ, რომ არ უნდა გამოვრიცხოთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება და ბატონი ივანიშვილი იმყოფებიან ძალიან ძიმე, ძალიან სერიოზული შანტაჟისა და წნეხის ქვეშ. იმიტომ რომ ტერორიზმის დაფინანსებაში ბრალდება მაგალითად ირიბათაც რომ გაჟღერდეს სადღაც. ეს წითელი ხაზებია ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ისინი ნებისმიერ ქვეყანაში ჩაატარებენ ასე ვთქვათ სპეცოპერაციას საკუთარი ნაციონალური ინტერესების დასაკმაყოფილებლად, თუ კი საქმე ეხება ტერორიზმს. საქმე ეხება მათ რეალურ უსაფრთხოებას. და ამ შემთხვევაში ჩვენ ხომ არ ვიცით ელიგულამ რა როლი ითამაშა ამ ყველაფერში. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ელიგულა დაკავებულია. ჩვენ ვიცით რომ ელიგულა არის მართლმსაჯულების მოლოდინში. ჩვენ ვიცით რომ ელიგულა იყო საქართველოს სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ერთ-ერთი მიმართულების დირექტორი. ჩვენ ეს ყველაფერი კარგად ვიცით. ეს არის პრეიუდიციული შეიძლება ითქვას მნიშვნელობის აქტი, საყოველთაოდ ცნობილი. გაწერილი იუსტიციის სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე შეერთებულ შტატებში. ამიტომ მოდით ნუაფერს გამოვრიცხავთ და მე სიამოვნებით გადმოვერთვები ადვოკატირების პროცესში თქვენთან ერთად და გვერდში დაგიდგებით მას შემდეგ, რაც გამოიკვეთება ტენდენცია, რომელიც მე მომცემს დარჩვიდების საფუძველს და იმის თქმის უფლებას, რომ ხელისუფლებამ გაასწორა ფოკუსი, რომ ხელისუფლება სტრატეგიულად სწორად მოქმედებს, რომ ხელისუფლებას გააჩნია ლეგიტიმური უფლება იქონიოს აი ასეთი ხედვა საგარეო პოლიტიკაში და სტრატეგიული მოთმინების რეჟიმში გადავიდეს. მაგრამ ეხლა რაც ხდება, ეს აღარ არის სტრატეგიული მოთმინების რეჟიმი. დაუკვირდით რა ხდება. დენაციფიკაციის პროცესი შეჩერებულია რეალურად. 9 პოლიტიკური პარტია ყელყელაობს. მათი ლიდერები ემზადებიან კოალიციური ფორმით გაერთიანების გზით, რაღაცა ერთიანი პარტიული კონგლომერატის შექმნის გზით მონაწილეობა მიიღონ მომავალ არჩევნებში. და სადღაა დაპირება მათი დენაციფიცირებისა და საჯარო პოლიტიკიდან გაყვანისა? აი ეს დეტალები ერთობლიობაში ბატონო ნიკოლოზ მე მაძლევს უფლებას მამაკლა ვიაზროვნო და ღმერთმა ქნას რომ მე ვწდებოდა მე მხოლოდ გახარებული ვიქნები და მხოლოდ გამიხარდება თუ კი ჩემს მიერ მოყვანილი არგუმენტები საბოლოო ასე ვთქვათ მოქმედების პრინციპიდან გამომდინარე არ იქნება ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის მომავალი საგარეო განვითარების
ერთ-ერთი განსაზღვრელი პირობა. თითო, როგორ უყურებ ესეთ რამეს? სომხეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტი იყო, აზერბაიჯანის პრეზიდენტის ვიზიტი იყო და ყოველთვის იყო საუბარი, რომ მოვიდა დრო, მით უმეტეს რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ, რომ საქართველოს უნდა დაიწყოს რეგიონალური პოლიტიკის კეთება. და აი ამ კონტექსტში ამ ორი სახელმწიფოს ვიზიტს შენ როგორ აფასებ პოზიტიურად თუ უბრალოდ ვიზიტის გულისთვის, იმიტომ რომ ნეგატიური ვერ იქნებოდა ვერანაირად. არა, რა თქმა უნდა, აპრიორი ვაფასებ ამას როგორც უაღრესად მნიშვნელოვან პოზიტიურ მოვლენას. უაღრესად მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენას. აქ ჩვენ თო ემოციებით არ ვსაზღვრავთ, ჩვენ ვსაზღვრავთ პრაგმატიზმით, რომელიც გამომდინარეობს ჩვენი ქვეყნის ინტერესიდან და დამერწმუნეთ მრავალი ათეული წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ქვეყნის ანალიტიკური სამსახურები ხარჯავდნენ უზარმაზარ დროს და მატერიალურ რესურსებს იმისთვის, რომ ერთი პირი ამიერკავკასიის აი ამ სამ რესპუბლიკას არ ქონოდა. იმიტომ რომ ამიერკავკასიური ფედერაცია, რომელიც მე-20 საუკუნის დასაწყისში მხოლოდ თუ არ ვწდები 9 თუ 10 თვის განმავლობაში არსებობდა. საკმარისად მნიშვნელოვანი ლაბორატორიული დაკვირვების მოდელი აღმოჩნდა იმისთვის, რომ აღმოეჩინათ, რომ ჩვენი რესურსი, გაერთიანებული რესურსი ამიერკავკასიის საკმარისზე მეტ პირობას ქმნის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური აღმავლობისა და გეოსტრატეგიული მდებარეობიდან გამომდინარე შემდგომი სტრატეგიის განვითარების. მით უმეტეს, რომ სამი რესპუბლიკის ერთობა პირდაპირ მიზიდულობის ცენტრი ხდება ჩრდილოეთ კავკასიისთვის. შესაბამისად, ამ ალიანსში რუსეთის ფედერაცია როგორც ასევე კავკასიური სახელმწიფო პირდაპირ მონაწილე ხდება. დავუკვირდით? ასე რომ ეს ჩემის აზრით არის აპრიორი ძალიან მნიშვნელოვანი აქტი, რომ პირველად ჩვენ შესაძლებლობა გვექნება და რაც თავარია იმ 3+3, რომელსაც ვამბობთ ხოლმე ჩვენ რეგიონალური თანამშრომლობის ფორმატზე, როცა ვაკეთებთ აქცენტებს, მისი შექმნის ძირეული პირობაა ეს. ანუ გულიდან იქმნება, ხვდებით? შიდა სამი პატარა სახელმწიფო ქმნის და შემდგომში დიდი სამი სამეზობლო სახელმწიფო, სამი ყოფილი დიდი იმპერია და გეოპოლიტიკის გამსაზღვრელი ცენტრი ათანხმებს უკვე მათთან თანამშრომლობის ფორმატს. თურქეთში ვფიქრობ, რომ სამი ამიერკავკასიური სახელმწიფოს ერთობა ეს არის უდიდესი ძალა. თურქეთში მნიშვნელობის გეოპოლიტიკური მნიშვნელობის აქტი. თურქეთში ჩვენების ვიზიტი, პრემიერის ვიზიტი. ამაზე რა სიტყვი? ძირითადად რა ბიზნეს ემსახურებოდა? ბუნებრივია გეოპოლიტიკურ ზონას, მაგრამ აი როგორს? აი მაინც რა დაინახე ძირითადი გზავნილები რა იყო? გარდა იმისა, რა ჩვენ თქვი, რომ HR-ი უწოდა ერდოღანს. ხო, აი ზუსტად მაგი მაფიქრებს მე, რომ ეს ესეთი რევერანსი ხვდებით, ეს არ არის ქართველი პოლიტიკოსისთვის დამახასიათებელი რევერანსი. ეხლა არსებობენ აზიელი თქვათ ლიდერები, რომლებიც თავს უფლებას მისცემენ და კიდევ უფრო მეტი ასე თქვათ პათოსით იახლებიან და კიდევ უფრო მეტ ეპითეტს გამოიყენებენ იმისთვის, რომ თუნდაც საკუთარი პიროვნული ღირსების დამცირების გზით მოახდინონ განდიდება მათთვის სასურველი სუბიექტისა. მაგრამ რეგიონში და მსოფლიოს მასშტაბით HR-ის ფუნქციის მატარებელი პოლიტიკოსის როლის მინიჭება პირისთვის, რომელიც შენი უშუალო მეზობელია რეგიონში და იმის თქმა, რომ ის ირჩევს, ნახეთ, ის ირჩევს პარტნიორებს თუ ვისთან იქონიოს საქმიანი ურთიერთობა. ეს არის, რა ვიცი, აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ უკიდურესი დამცირება საკუთარი თავისა პირველ რიგში. ეს არ არის სწორი. ეს არ არის სწორი რევერანსი. არ ვიცი, ხო. და მე უბრალოდ ამაში რას ვხედავ, იცით, რომ აქ თურქეთი კი არ არის ადრესატი აი ამ პასაჟის. არამედ თურქეთის უკან არსებული რეალური გეოპოლიტიკური ცენტრი. ანუ რომელსაც შენ აძლევ საშუალებას გააკეთოს განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ შენ მზად ხარ ვექტორები შეატრიალო და ევროინტეგრაციის აღებული გზა გარკვეული ფორმით, მასშტაბით მიიყვანო ფინალურ დასასრულამდე. მაგრამ მე რაღაც ეჭვი მეპარება იმ ევროპაში ჩვენ შევიდეთ. არც არავინ მიგვიღებს და ის ევროპა
როცა საერთოდ ეს დღის წესებშიც რომ დადგეს, საერთოდ ამ ფორმით აღარც იქნება. მე მგონი აქ ხო მიღებაზე არ არის საუბარი. აქ არის გაცხადებულ მიზნებზე საუბარი, რომელიც საკმარისად ნოყიერ ნიადაგს ქმნის სპეკულაციებისთვის. გამოვაჭრებას გულს ხო? უბრალოდ რა თქმა უნდა, გამოვაჭრების შესაძლოა. აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ კი გლობალური შანტაჟის ქვეშ არის ჩვენი ხელისუფლება, მაშინ ხელისუფლების ინტერესი და ქვეყნის ინტერესი არსებითად უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან. მე რა მაინტერესებს, აი შანტაჟი რო ახსენე. მე როგორც ვიცი, რიგ პოლიტიკოსებს მართველი გუნდიდან, ვინც პარლამენტის წევრები არიან, მე მგონი მინისტრთა კაბინეტსაც შეეხება ეს. ბევრს თითქოს შეეზღუდა, ხო, მიმოსვლა? კი, შეეზღუდა ევროპაში მიმოსვლა, ოღონდ შეეზღუდათ იმითი, რა ქვია, ჯერ შეეზღუდათ დიპლომატიური პასპორტით გადაადგილება, ხოლო შემდგომში უკვე ჩვეულებრივი პასპორტითაც ვიზის გარეშე, ვიზის აღების გარეშე შეეზღუდათ გადაადგილება. კი, ეს ნამდვილად დადასტურებული ინფორმაციაა. და შეიძლება იყოს ისევ ვამბობ, ასევე ჰიპოთეტიურად ვსვავ შესაძლებლობას, რომ შეიძლება საბანკო ანგარიშებიც დაეყადაღოს, მაგრამ მათ ხო საქართველოში აქვს. ანუ ზეწოლის მექანიზმებს თვლი ახლა ჩემში მოხდა ისეთ ვარიანტში. აი რა შეიძლება საბანკო ანგარიშების დაყადაღება ხდება მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც საკანონმდებლო აქტის დონეზე ხდება სანქცირება ქვეყნის კონკრეტული სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებისა. გასაგებია. და ჩვენ გვყავს რამდენიმე ათეული, ხო? ჩვენ გვყავს რამდენიმე ათეული ისეთი პირი, რომლებსაც ანგარიშები დაუყადაღდა. თუმცა ნახეთ, ჩვენმა ეროვნულმა ბანკმა განაცხადა, რომ საქართველოს კონსტიტუცია იცავს ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის უფლებებს და რომ საქართველოს ეროვნული ბანკი არ მისცემს კომერციულ ბანკებს უფლებას, რომ პირს მოუსწონს არსებულ შესაძლებლობა იქონიოს ანგარიში რომელიმე ამა თუ იმ კომერციულ ბანკში. თუმცა ეს ძალიან სადავო საკითხია, იმიტომ რომ რეგულაცია არსებობს კომერციული ბანკების შესახებ კანონი 21 მუხლი. და თუ დაინტერესდებით, ჩახედეთ აუცილებლად ამ მუხლს. იქ წერია 21? დიახ, 21 მუხლი გახლავთ კომერციული ბანკების შესახებ საქართველოს კანონის, რომლის ერთ-ერთი ქვეპუნქტი, თუ არ ვცდები მეხუთე ქვეპუნქტი, პირდაპირ ცხადყოფს, რომ კომერციულ ბანკს უფლება აქვს შეუჩეროს ნებისმიერ პირს ტრანზაქცია უარი უთხრას მომსახურებაზე. ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშეო თანაც. აი ეს ნორმა არის ჩადებული. და სხვათა შორის ეს არის ანტიკონსტიტუციური ნორმა, იმიტომ რომ პირის თავისუფალი განვითარების კონსტიტუციური უფლება ზღუდავს. და ქალბატონი ნათია თურნავა, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად მართალია ამ გამონათქვამში, რომ ის ვალდებულია დაიცვას ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, ამავე დროს უნდა გამოდიოდეს მინიმუმ საკანონმდებლო ინიციატივით კულუარებში მაინც და მთავრობას რეკომენდაციას აძლევდეს, რომ აი ეს ნორმა შეიცვალოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველასთვის. დიმიტრი, რითიც დავიწყეთ საუბარი, უბრალოდ მე რითიც დავიწყე. აი შენ როგორ ატყობ ახლა? სექტემბერში რუსეთში არის არჩევნები. სადამდე შეიძლება მივიდეს აურზაურის ალხინეთში? ნიკა, ეხლა რუსეთის კეთილდღეობა ხო იცი რომ არ მადარდეს. მე იმას გულისხმობ, რომ ყველა რიკოშეტი მაინც საქართველოს ხდება. გინდა სამხრეთიდან, გინდა ჩრდილოეთიდან, გინდა დასავლეთიდან, გინდა აღმოსავლეთიდან. ეს ესეა. ჩვენ ღმერთმა ეს ადგილი გვარგუნა. აი შე როგორ ფიქრობ, რა შეიძლება მოხდეს? აი მაგალითად დღეს გაკეთდა აკადემიკოს ნიგმატულინის მიერ ძალიან სერიოზული განცხადება, მე შენც მოისმინე ალბათ მის შესახებ. ძალიან მძიმე იყო. მე ისიც გამიკვირდა როგორ გაუშვე საერთოდ. პანელზე როგორ აუშვე საერთოდ. ხო, პანელზე იცით რა, არსებობენ ნამდვილად დამსახურებული ავტორიტეტები, აზრის გიგანტები, შეიძლება ასე ითქვას, რომლებიც მართლა სარგებლობენ ასეთი უნარით, ასე თქვა, თქვან სიმართლე. და ბატონი ნიგმატულინი რუსეთის რეალობაში არის ეგეთი ერთ-ერთი ესეთი პიროვნება. თხემით ერფამდე ინტელიგენტი ადამიანი, რომელიც პოლიტიკურ კონიუნქტურას საერთოდ არ იზიარებს და არ ითვალისწინებს, რომელიც არის მათემატიკოსი, არის ძალიან სერიოზული მეცნიერი და ადამიანმა მათემატიკური მოდელი შექმნა რუსეთის ეკონომიკური განვითარებისა გუშინ დღეს და ხვალ რა იქნება. და კატასტროფის წინაშე, ასე ვთქვათ, რუსეთის ეკონომიკური მოდელის მომავალი წინასწარმეტყველი. როგორც კატასტროფის ზღვარზე არსებული. და
მე აღარ ჩავყმავდები დეტალებს იქ, მთელი პარამეტრები იქნა მოყვანილი კონკრეტული. არა, ჩვენ არც გვაინტერესებს, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ საერთოდ რა ელის შემოდგომაზე მათ. და თუ გახსოვთ, ნიგმატულინი ამბობს ესეთ სიტყვებს. ღმერთმა დაიფაროსო, რომ ჩვენ პრეზიდენტსო რეიტინგის თვალსაზრისითო, აი ამ მიმდინარე მოვლენებმა გამოუსწრებელი ზიანი მიაყენონ. სწორედ მასზე დგასო ჩვენი სტაბილურობა და უსაფრთხოებაო და ეს იქნება ძალიან სერიოზული დრამატული მოვლენების გამომწვევიო ქვეყანაში. ესე იგი, აკადემიკოსი რომ აძლევს, ხო, კი ბატონო. აკადემიკოსი, მათემატიკოსი, სტატისტიკოსი რომ აძლევს, მეცნიერი აძლევს თავს უფლებას მსგავსი ტიპის ანალიზი გააკეთოს და ამის რეზუმირებას ახდენს და ამის გამოკრისტალებას ახდენს, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის რეალური რეიტინგის შერყევასთან დაკავშირებით. ეს უკვე მომხდარი ფაქტია. ეხლა თქვენს შემთხვევით არ დაგებადათ ეს შეკითხვა, ხო? რეიტინგთან დაკავშირებით 68%-ამდეა ჩამოსული, ხო? ვახსენე, ანუ ეს კიდე ალბათ ყველაზე ლოიალური ექსპერტების შეფასებით, თორე ეს იმას ნიშნავს, რომ პოლიტიკური საქმიანობისადმი ნდობის რეიტინგი, სწორედ ეს სკალა იზომება ხოლმე მაშინ, არის დაღმავალი მიმართულებით მიმდინარე. ეს რაღაცამ უნდა შეაჩეროს, რაღაცა პოზიტიურმა პირობამ უნდა გამოასწოროს, ან უნდა ჩავიდეს ლოგიკურ მინიმუმამდე და უნდა მოხდეს თაობათა ცვლა საპრეზიდენტო რესპუბლიკაში. გასაგებია. უბრალოდ მე ცუდად ვხედავ ორ დამთხევას. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და რუსეთშიც შემოდგომაზე არის ფაქტობრივად გადამწყვეტი არჩევნები. აქაც კონგრესში, იქაც გოსდუმაში და არავინ იცის რა ძალთა თანაფარდობა მოვა. აქ თუ კიდე მეტნაკლებად მე და შეგვიძლია პროგნოზირება გავაკეთოთ, რომ რესპუბლიკელები ქვედა პალატას დაკარკავენ. რუსეთში ხო წარმოუდგენელი, არავინ იცის რა მოხდება, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებულ კოშკებს შორის რა ფარული დაპირისპირება ეს არავინ არ იცის. ხო და მე პირადად მეშინია და სხვისი არ ვიცი. კი ბატონო, ნამდვილად არის მიზეზი ასეთი ფრთხილი დამოკიდებულების. და რა მინდა ბოლოსთვის კითხო, ვიტო. ირანის კონფლიქტი ახლა ასე თუ ისე, როგორც ჩანს, უკვე შეთანხმები დასრულდება, იმიტომ რომ აღარ მგონია ახლა რომ ხელახლა ცეცხლი განახდეს. იმიტომ რომ ფაქტობრივად რესურსების დაჯენაზე რო არაფერი თქვა, უკვე მორალური და ფიზიკური რესურსიც გამოილია სახელმწიფოები, საკმაოდ დიდი დანაკარგი განიცადეს, როგორც ირანმა, ასევე შტატებმა და პლუს ისრაელმა. აი როგორ ფიქრობ, ირანი თუ შედგა დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, ანუ რეგიონალურ მოთამაშედ. ირანის პოზიცია როგორი იქნება სამხრეთ კავკასიაში? ირანი შემდგარი სახელმწიფოა, რომელსაც გააჩნია რეგიონალური გეოპოლიტიკური ცენტრის დატვირთვა და არა მხოლოდ ახლო აღმოსავლეთში, არამედ შუა აზიის ქვეყნებთან მიმართებითაც და ამერიკა, ირანის, ისრაელ-ირანის დაპირისპირების სერია საბოლოოდ დაადასტურა, რომ ირანი არის შემდგარი ქვეყანა. აქ მიზანი მიღწეულია ყველა ის პირობა, რომელსაც უნდა უზრუნველყო არაბეთის ნახევარკუნძულზე არსებული განვითარებული ეკონომიკებიდან ფინანსების გაქცევა, ეს შემდგარი ფაქტი გახლავთ და მოგესწრებათ, რომ საპნის ბუშტივით გასკდა რა ის უძლეველობისა და ეკონომიკური აღმავლობის შეუცვლელობის მითი. როგორც საუდის არაბეთის, გაერთიანებული არაბული ემირატების, ყატარის, ბაჰრეინის, კუვეიტის, ომანის და სხვადასხვა სახელმწიფოებისა კიდე მათთან ერთად. მთელი არაბული ლიგა ფაქტიურად არის უკიდურესი დარტყმის ქვეშ აღმოჩენილი და გაიმარჯვეს ისრაელმა, რომელსაც გააჩნია თავისი გეოპოლიტიკური ამბიციები ბუნებრივია. აქ თავისი სტატუსი მოიპოვა ამ ომით და მდგრადობით ირანმა, რომელიც დღეს დათანხმდა ბირთვული მტვერის გატანასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების შემოთავაზებულ წინადადებას და საბოლოოდ ეს გარიგება ალბათ გადამწყვეტ ეტაპზე მართლა შედგება. ანუ დასაშვებად მიგაჩნია რომ გასცეს. რა თქმა უნდა, ყველა მოიგო ამ შემთხვევაში არაბეთის ქვეყნების გარდა. ანუ აქ ერთადერთი დამარცხებული აღმოჩნდა არაბული ლიგის სახელმწიფოთა კოჰორტა. გასაგებია. ძალიან კარგი, რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენ სამეზობლოში მაინც მეტნაკლებად
უკვე გაირკვა სიტუაცია და ალბათ დღეების ამბავია ამ ყველაფრის ხელშეკრულებამდე მიყვანა და შენ როგორ ფიქრობ? აი ახლა მე კი გითხარი რომ ბოლო კითხვა იქნება მეთქი, მაგრამ ეხა ამომივარდა კიდე ერთი. მე ვიცი რომ გვიან არის თბილისში, მაგრამ 5 წუთი მეტი არა. 15-ში არის დაგეგმილი ტრამპის ვიზიტი. მე როგორც ვიცი, პუტინის ვიზიტი არის ტრამპის შემდეგ ვიზიტი. თუ არა და შემისწორე. შენ როგორ ფიქრობ, მაისის ბოლოსთვის გაირკვევა რამე კონკრეტული გეოპოლიტიკურად აღმოსავლეთ ნახევარსფეროს? კი, რა თქმა უნდა, უკრაინის შატლის ბოლომდეც გაირკვევა, შეიძლება უფრო ადრეც ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოება გახდეს ცნობილი. მანამდე უბრალოდ დავძენ კიდევ ერთ ვიზიტთან დაკავშირებით, ხო, აი რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, ალიევის ვიზიტი მნიშვნელოვანი იყო კიდევ იმითაც, რომ ჰორმუზის სრუტეში შექმნილი კრიზისი ნათლად აჩვენებდა ზანგეზურის დერეფნით მოსარგებლე ქვეყნებს, რომ ეს არ იყო მდგრადი ეკონომიკური განვითარების ის ინსტრუმენტი, რომლის ამარადაც ისინი შეიძლება დარჩენილიყვნენ და ამიტომ ისინი სასწრაფოდ გადმოერთნენ დიდი აბრეშუმის გზის მეორე ტოტზე, რომელიც არის ტრადიციული გზა საქართველოს გავლით. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, თქო, ვამბობ, იმიტომ რომ ამ ვიზიტის შედეგად ეს ჩვენი ღრმაწვდოვანი პორტის პროექტიც უნდა გადაწყდეს საბოლოო ჯამში, მისი ამშენებლობა და მონაწილეებიც ალბათ საბოლოო ჯამში დასახელდებიან. ფოთის ღრმაწვდოვანი პორტის გაღრმავების და მისი ტვირთამწეობისა და ტვირთბრუნვის ზრდის საკითხიც იყო განხილვის საგანი, ისე როგორც ბათუმის პორტისა და საქართველოს საპორტო პოტენციალის, ასე ვთქვათ, საკითხიც იქნა ის წესრიგში დაყენებული. ასე რომ ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ როდესაც შანტაჟს ვეხებით და ვეხებით ნეგატიურ მხარეებს, ვთქვათ, ხო, დღეს წარმოებული საგარეო პოლიტიკისა ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან, ჩვენ პირველ რიგში გამოვდივართ იმ ეჭვებიდან გამომდინარე, რომელიც შიდა პოლიტიკური პროცესიდან გამომდინარეობს თავის მხრივ. და იმ აღებულ პირობებს გულისხმობს, რომელიც დღემდე სამწუხაროდ ვერ სრულდება. და არც დედლაინი, არც შესრულების ვადები არ არის მითითებული ამ შემთხვევაში და მე ძალიან კარგად დავინახე, რომ სამწუხაროდ ბატონი ირაკლი კობახიძე არ აღმოჩნდა იმ მოქნილობის მატარებელი, რომელიც თავზე ანგარიშვალდებულად თulis, რომ მოსახლეობას ჩააბაროს ანგარიშები სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვერ ვხედავ ასეთ მგზავრობას მის მხრიდან სამწუხაროდ და არა იმიტომ, რომ მას ეს არ სურს, არამედ საქმიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ის იძულებულია, რომ დადუმდეს. იმიტომ რომ ძალიან სწრაფად იცვლება გეოპოლიტიკური ვითარება ქვეყნის გარშემო, ქვეყანა მძიმე წნეხის ქვეშ ექცევა, ქვეყანა მძიმე ტურბულენციის ქვეშ, ასე ვთქვათ, აგრძელებს არსებობას და რა თქმა უნდა, ისიც უნდა ვთქვათ, რომ ძალიან რთულია ქვეყნის სადავეებთან დგომა. და კრიტიკა და გვერდით და საუბარი, რა თქმა უნდა, ადვილია. მაგრამ მე ამ შემთხვევაში, რასაც ვსაუბრობ მხოლოდ გულის ტკივილით და ვსაუბრობ იმ რეალ პოლიტიკის ჭრილში, რომელზეც აქცენტის არ გაკეთება და ამისი არ თქმა და ამისი არ დანახვა, ნახევარი სიმართლე იქნება და როგორც ნახევარი ორსულობა არ არსებობს, ისე არ შეიძლება ნახევარი სიმართლე ვაკადროთ თქვენს ვირფას პოდკასტს. ბატონო ნიკა, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ თქვენი კერძო სატელევიზიო პოდკასტი, ეს სტრიმი ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. გაიხარეთ დიტომ, ძალიან დიდი მადლობა და მე ვიმედოვნებ, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა ჩამოყალიბდება მაისის ბოლოსკენ, როცა დიდი მოთამაშეები, ესე ვთქვათ, კარტებს გადმოალაგებენ მაგიდაზე და მე იმეც ვიტოვებ, რომ შესწორედ აღნიშნე რა, ამ მძიმე პერიოდში ქვეყნის მართვა შეიძლება ისიც იყოს მისჯა, გარკვეული სასჯელი. მაგრამ ჩვენი ვაკეთოთ, ჩვენი აზრი ვთქვათ, ვის რა გაგვაჩნია, ზუსტად მაგიტო არის თავისუფალი სიცე და საქართველოს შვილები ვარ და გვიყვართ ჩვენი სამშობლო და საქართველოსთვის რო კარგი გვინდა, ეხა მაგაში ნამდვილად ეჭვია რა ვიზეპარება, ჩემო კარგო. მე ერთმა შეგვაძლებინოს ნიკოლოზ. კიდევ ერთხელ გილოცავ ალბომის წკინვალე დღესასწაულს, შენ ოჯახში მრავალშვილიან ოჯახს გენაცვალე მე შენ. და ჯანმრთელობას გისურვებ და ბედნიერებას და დროებით და რაც თავარია. დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ეს მნიშვნელოვანი იყო. დიდი მადლობა თუ კი ასე აფასებ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია შენი შეფასება და აზრი. გაიხარეთ. მადლობა ჩვენ საზოგადოებას.